მიეცეს ნახოვა ქალაქოზის მუნიციპალიტეტის მიერ, ქალაქოზის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქალაქ ხოჩი შინდობის ქუჩა ნომერ 16-ში მდებარე 923 კვადრატული მეტრი ეროზისკულ სამრულ დანიშნულების მიწის ნაკვეთი ნამაზე განთავსებული შენობა ნაგებობა უსასყიდლო უზრუნველყოფის მომენტ აუქციონის გარეშე სამფლობელოში გადასცეს სიპის საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრს. განკარგულება დღეში 2018 წლის 27 აგვისტოს. მახინჯის შენობა უნდა დაგებდათ ბაბაძეს. კარგი დაგებდათ ლამაზი, რომელიც რაღაცა შეცვალა ლამაზზე. აინდამეც პოლიტიკის შენობა, ერთ ლარა, სადაც განთავსებული იყო სასტრატო. ამისთვის გემეტება თქვენ ეს ქალაქი, რომ ესეთი მახინჯის შენობა ნაციონალური მოძრაობის დანებე და ნაციონალურ მოძრაობას. ერთ ლარა. სასტრაფო გამოდიოდა ქუჩაში ლაპარაკი ქუჩაში დარჩა ქუჩაში ხოლოდ მაშინ აშენდა შენობა ამაზინძაკით რომ სუბიო ოიდე ისევე ცხრულია იმიტომ რომ ამისთანაც არ გავაკეთებ ამისთანაც სიცულებისთვის არ გემეტებოდა ეს ხალხი ხო ძიფეს რასაც ვაკეთებდი კარგს ვაკეთებდი და სახდა ლამას აი ეს უსაფრთხოს არ ვაკეთებდი ნამდვილად მინ არის მომხრე გადაც დაპატახებული ქვეყანა დახდა და გინდოდათ ეხლა ყველა ქალაქი მომდოდა ჩაში იყო დაპატახებული სამართლინო ხარჯავლა არ დამთავრე 9 წელზე ლაპარაკი იგზერდით რომ შეულო სამწარო აი მე თქვენ როცა არ გეხებია დაანებ და ყველა ადვოკატირებას ნუ ადვოკატირება არა ძალიან კარგი და მომხდა სამი დაანებ სუდა გამოიყარდი სუდია უსაფრთხოს შენობა უსაფრთხოს შენობა